ნეგატივი 20 წლის შემდეგ. ზვიად რატიანი? კითხულობს ნიკო. ვინც დიდხანს არ ვის ვუჩერდებით სალაპარაკოდ, განსაკუთრებით თუკი სურვილს თვითონ იჩენენ, ვინც არა მხოლოდ წაკითხულს და სხვისგან განაგონს, ჩვენივე თვალით ნანახსაც კი ვეღარ ვიჯერებთ. ჩვენ ვინც არასდროს ვეზიდებით სხვების ჩემოდნებს. არც სხვას დავიხმართ, მით უმეტეს თუა ნაცნობი. ვინც მუდამ ცდილობთ, არავისგან გავირჩეოდეთ, არც სისუსტით და მთავარია, არც ვაჟკაცობით. ვინც ახალ ამბებს დაბალ ხმაზე ვუსმენთ ყოველთვის, რომ მეზობელმა არ გაიგოს ქვეყნის ავკარგი, ჩვენც რომ გვადარდებს. და როდესაც იქ უცხოეთის სიახლეებზე გადადიან და დასაკარგი. უფრო სწორად კი დასამალი არაფერია. ტელევიზორებს ბოლო ხმაზე ავაგუგუნებთ და ვაღებთ ფანჯრებს. ვინც ვიცინით როცა მღერიან და მაშინ მღერით, როცა ირგვლივ ყველას ლუკუნებს. შვილო, ჩვენგანა გაჩენიდან ასე ვიყავით, დედის მუცლიდან. აკვნიდანვე კი არ შეგვახმა შუშის თვალებით გაწყობილი ცვილის ნიღაბი. შენ ეს თვალები 20 წლის წინ უნდა გენახა, ანთებულების სიამაყით, შავ მეწამული დროშების ქარში, ბნელ ქუჩებში, როდესაც შენით ხმის ჩახლეჩამდე გავყვიროდით, ენა, მამული, სარწმუნოება. შავლექ, შენი, სულ შენი, შენი, შენი ბრალია ყველაფერი. ჩვენს ცას, მხიარულს, შენ წააფარე შენი შავი ჩოხის კალთები და გაგვახედე უფსკრულისკენ, სამოთხეაო. ჩვენ ვიწამეთ და გვიხაროდა, როგორ მრავლდებით, როგორ ვიჩოქებთ სველ ასფალტზე, როგორ ვსისინებთ, დარწმუნებულნი, რომ ვლოცულობთ. ჩვენი ლოცვები არ დარჩენილან უპასუხოდ. მალე ისმინეს. ანუ მალევე დავაჩერდით ტყვიით მოცელილ ჭაბუკს, რომელიც იცინოდა პირველს, მეასეს და ჯერ ვინატრეთ მათი ბედი. მერე შევცვივდით ბუჩქებში, სადარბაზოებში, სადაც შევასწრეთ. და რადგან უკვე ვეღარაფერს ვეღარ შევცვლიდით, ამოვაყოლეთ გულის რევას ყველა იმედი, ყველა ოცნება, საკუთარ თავს სიტყვა მივეცით, რომ საქართველოს უსათუოდ ვაზღვევინებდით ამ დაცინვისთვის. ისარგებლა ჩვენი სიბეცით და ჩვენი ხელით მოისურვა გამოსაშვები. მოჭარბებული სისხლისაგან დაცლა, განტვირთვა, გადახალისდა მისი მიწა მკვდარი ბოუშვებით. ცრემლით განელდა მისი წყლები, რადგან ატირდა ყველა, ჩვენს გარდა. ჩვენი ხვედრი ბევრად მძიმეა, რადგან იმ ბოუშვებს ყოველ ღამით გვერდით ვუწვებით და ასე ვხდებით უკვდავები. ნუ გეცინება. ეს ჩვენ დავღუპეთ საქართველო ჩვენი გულწრფელი და საზეპირო სიყვარულით. როგორ ვუმზერდით, როგორ ირწმენით რამდენიმე წამებულ შეშლელს, რომლებსაც ფრთებით შეენიღბათ ხმელი კუზები, ხოლო წვერებით თითო წყვილი ყვითელი ეშვი. ისინი მოკვდნენ, საზეიმოდ. თითქოს ელოდნენ და ბოლოს მისცეს უხილავი ჩვენთვის ნიშანი. უცებ იფეთქეს და აალდნენ, ჩვენ კი მღეროდით. ბოლოს გავხვეტეთ მათი ფერფლი და დავიშალეთ. და ჩვენ არასდროს გამოვალთ გარეთ. ხმას აღარასდროს შევუერთებთ შეშლილ ფანტომებს. მთელ უკვდავებას მრავლის მეტყველ დუმილში გავლევთ და არსად, გარდა სიზმრებისა, კვალს არ დავტოვებთ. ხოლო სიზმრებში იქ ვერასდროს თავს ვერ დავაღწევთ იმ წლებს, იმ გვამებს, იმ სამშობლოს, სადაც უწყვეტად ახალი სისხლი, თბილი სისხლი წვეთავს ტალახზე, სადაც შვილები მოკლულ მამებს გვერდით უსხედან და აღვიძებენ. იმ სიზმრებში ისევ განგაშის მჭახე და სისხლის გამყინავი რეკენ ზარები და ისევ პალტოს საყელოში, როგორც ანგარში, თავჩარგულები ბნელ ქუჩებში მივიპარებით და ვცდილობთ დროზე გავერიდოთ ქალაქს ნაომარს. ფრთხილად ვაბიჯებთ იქ მიმოყრილ შავ-თეთრ ბიჭუნებს. უკნიდან ვიღაც დამუდმებით ყვირის, გაუმარ. ჩვენ კი ჩუმად ვართ. ისევ ყვირის, ისევ სიჩუმე.